ცხინვალზე, მძინარე ცხინვალზე თავდასხმა, იმ ცხინვალზე, რომელიც ქართული ქალაქია და რომელშიც ცხოვრობდნენ და ცხოვრობენ საქართველოს მოქალაქეები და წამოწყება იმ მომისა, რომელიც დასაწყისშივე წასაგებად იყო განწერული, რადგან მან მშვენივრად იცოდა ვინ შემოვარდებოდა და როგორ შემოვარდებოდა აქ, არის საერთაშორისო დანაშაული და ამაზე უნდა აგოს პასუხი მან ჩვენი მოთხოვნით და არა რომელიმე სხვა სახელმწიფოს მოთხოვნით. ეს ამ სტუდიიდან 30 კილომეტრში რუსის ტანკები მოიწვია მიხეილ სააკაშვილმა. მაშინ როცა მშვენივრად იცოდა, რომ მისი გაცემული დანაშაულებრივი ბრძანება სწორედ რუსის ტანკებს შემოიყვანდა აქა და არა იმას რა ქვია ნატოს ჯარებს ან საფრანგეთის მშვიდობის ყოფილებს, ხო? კი ბატონო, შეიძლებოდა ის არ ეღიარებინა ვენესუელას, ნაურუს და ნიკარაგუას, მაგრამ რუსეთმა რო აღიარა, საკმარისი არ არის ეს, ა? საკმარისი არ არის რუსეთის აღება, რომელიც არის იმპერიას ზესახელმწიფო, გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრი, რომლის ხელშია მსოფლიოში მშვიდობის და ომის ბედი ვეტოს უფლების სახით. არ იყო რუსეთის მიერ აღიარება საკმარისი და ვინ აღიარებინა რუსეთს ეს ტერიტორიები? თქვენ, მე, ოპოზიციამ, გარესაპარლამენტომ, არასაპარლამენტომ თუ ჩვენმა სოფელში მარტო დარჩენილმა ბებიებმა? რა თქმა უნდა, აღიარებინა მიხეილ სააკაშვილმა, რომელმაც შესანიშნავად იცოდა, რომ თუ ჩავარდებოდა სამხედრო ოპერაცია ცხინვალში, მოხდებოდა დეიურე მისი დაფიქსირება, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს მხედველობაში ცხინვალი და სოხუმი. ამის თაობაზე მას აფრთხილებდნენ, ჩვენ მას ვაფრთხილებდით. ალბათ თქვენ შესანიშნავად გახსოვთ 2008 წელს ჩვენი განწირული კივილი, რომ არ დაძრათ არც ერთი ტანკი ცხინვალის მიმართულები და არც ერთი ჯარისკაცი. მზადდება აღიარება, მზადდება კოსოვოს პრეცედენტი საქართველოს ტერიტორიაზე. გახსოვთ ჩემი ბრიფინგები და მოწოდებები, ხო? ხმის შახლიჩამდე რომ მოწოდებდი. ისმინა რამე? შეისმინა რამე? არაფერი. წავიდა ის პირდაპირ დაკარგვაზე. მან არჩია მოეცილებინა ეს ტერიტორიები როგორც მტკივნეული ადგილი, როგორც პრობლემა და სამაგეროდ საკუთარი პერსონა გამოეჩინა იმპერიესთან მებრძოლის რანგში ამერიკის წინაშე და ეთქვა რომ ამხელა იმპერიას ვებრძვიდა, ეხლა პატარა არჩევნების გაყალბება და ოპოზიციის დარბევა არ მომაპატიოთ? აი ეს მთელი ლოგიკა მაპატიეთ, მთელი ბინზური დანაშაულებრივი ლოგიკა აი ამ ქვეყნის დაშლის ნაბიჯებისა მდგომარეობდა აი ამ ელემენტარულში, თუ ამას ელემენტარული ქვია.